რაც იყო სორი და გამოსავალი იყო. მაგრამ სააკაშვილმა დანიშნა საპრეზიდენტო, წავყევით ამაზე. მე ვთქვით უარი მეორე ტურზე. არა და მეორე ტური იყო. გვარწმუნებდნენ რომ აი საპარლამენტო მართლა ჩატარდება დემოკრატიულად და ის იქნება სინამდვილეში მეორე ტური. იქაც ჩაატარეს, იქაც ამ საარჩევნო გარემოთი, იქაც გააყალბეს. მერე გაჩნდა საშიშროება რომ გაზაფხულის აქციები შეიძლება და გადმოსულიყო და გადმოგორებულიყო შემოდგომაზე და როგორც ყოველთვის სააკაშვილი საკმაოდ ელასტიური პოლიტიკოსია, მის პოლიტიკური გუნდი და შემოაგდეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ყურადღების გადატანა მოხდა და ისიც ჩაატარეს და იქაც გაიმარჯვეს. ანუ 4 ჯერ აქვს ამ პოლიტიკურ გუნდს ერთი და იგივე გაკეთებული ჩვენზე. და სამწუხაროა ჩემთვის რომ პოლიტიკური პარტიების დიდი ნაწილი და ქართული საზოგადოების გარკვეული ნაწილიც ასევე ვერასოდეს ვერ ქმნით კონტპროცესს. ანუ მთავარი იარაღი რა არის ამ ხელისუფლების წყარო რა არის ხელისუფლებაში ყოფნის ამ ხალხის? ეს არის გაყალბებული საარჩევნო სისტემა. იმას უნდა დაარტყა. ძალიან მარტივია ესა, მე მგონი გასაგებად ვამბობ ხოლმე. ისმენთ კი ბატონო. ბატონო გუბას, ბოლო დროს ძალიან აქტუალურია ბადრი პატარკაციშვილის პრესამსახურის უფროსის ელის კილაძის გამოსვლები. ბადრი პატარკაციშვილის ფინანსებთან და დაფინანსებებთან დაკავშირებით იგი ამბობს, რომ სხვადასხვა დროს ბადრი პატარკაციშვილმა 18 მილიონი დააფინანსა ოპოზიცია. შეეხო თუ არა ეს დაფინანსება ეროვნულ ფორუმს? არავითარ შემთხვევაში არ შეხებია, არანაირ კავშირში ეროვნულ ფორუმთან ეს დაფინანსება არ არის. მე დავწერე კიდევაც ინტერვიუში და გავიმეორებ, რომ არც მე და არც ბატონი კახაბერ შარდავა ბადრი პატარკაციშვილს პირადად არ ვიცნობდით. ჩემი საკმაოდ მწვავე რეაქცია ბატონი ვალერი გელბახიანის ინტერვიუებთან დაკავშირებით სწორედ ამიტომ იყო გამოწვეული, რომ ბატონი ვალერი გელბახიანი მთელი ამ ბოლო ხნის განმავლობაში აცხადებს, რომ ეროვნულ საბჭოს აფინანსებდა ბადრი პატარკაციშვილი და ყველა პარტია იღებდა ამ ფულს. ყველაში ხო შედის ფორუმიც? თუ ეს ასე არ არის, მაშინ უნდა თქვა, კი ბატონო, ნუ დაასახელებ ხო, მაგრამ თქვი რომ უმრავლესობა და არა ყველა, ხო? შემდეგ მან რატომღა ჩათვალა ჩემგან მუქარა, რომ სხვანაირად დაველაპარაკო. სხვანაირად დალაპარაკება ნიშნავს ერთ-ერთზე დაველაპარაკებ, თორე ვარწმუნებ ვალერი გელბახიანს და კარგად მიცნობს, მე არ ძველი ბიჭი ვარ და არც ქურდი ვარ, როგორც თვითონ მიწოდებს. ძველბიწებში და ქურდებში თვითონ მოიკითხოს ურთიერთობები. ეს ერთი. შემდეგ მინდა მოგახსენოთ, ჩათვალეთ რომ ექსკლუზივი არის დღეს ესა ამ განცხადებასთან დაკავშირებით. ყველანაირად ცდილობდა ვალერი გელბახიანი რომ მე და ბადრი პატარკაციშვილი ერთმანეთს არ შევხვედროდით. მან ეს დაადასტურა სხვათა შორის თავის ინტერვიუში რომ კიო ბადრი პატარკაციშვილს ძალიან უნდოდაო გუბასანიკიძის ნახვაო, ასევე გუბასანიკიძესაც უნდოდა შეხვედრაო, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ეს არ შემოხერხდა. რა გარკვეული მიზეზებია, როგორ მაინტერესებს? ერთი წლის განმავლობაში მე ვთხოვდი ბატონ ვალერი გელბახიანს, რომ შეხვედროდი ბადრი პატარკაციშვილს, იმიტომ რომ მე პირადად გუბასანიკიძეს ჰქონდა ძალიან სერიოზული 4 ეროვნული პროექტი. და დაგისახელებთ რა პროექტებიც იყო ეს. რაც უნდა განეხორციელებია ბადრი პატარკაციშვილს საქართველოში და შეიძლება პრეტენზიულ განცხადებას ვაკეთებ, მაგრამ მე რო შევხედროდი, არ არის გამორიცხული რომ ბადრი პატარკაციშვილი დღეს ცოცხალი ყოფილიყო, იმიტომ რომ ბადრი პატარკაციშვილი იმ შარში არ გაეხოვა და რა შარშიც გახვიეს მისმა გარემოცვა. და ვინ არის ეს გარემოცვა? არ ვიცი, ვინც არის, მათ შორის ვალერი გელბახიანიც. ერთ-ერთი. მე არ ვიცი მის გარშემო ვინ იყო, ხო? პირველი ეს იყო საქართველოსი მონარქიის საკითხი, აი ღიად გეუბნებით. მე მქონდა გარკვეული მოსაზრება, რომ ბადრი პატარკაციშვილი ჩართულიყო ამ საქმეში, სხვათა შორის მოგვიანებით ბადრი პატარკაციშვილმა მხარი დაუჭირა ამ იდეას, არადა ჩემი სურვილი იყო, რომ ეს დარჩენილიყო საიდუმლოდ, მაგრამ მე არ მომეცა საშუალება, რომ მას შევხვედროდი. მონარქიის საკითხი, კერძოდ უფლისწულის შერჩევის საკითხი საპატრიარქოსთან ერთად. მქონდა იდეაში, რომ უნდა მომხდარიყო უფლისწულის დაქორწინება რომელიმე აფხაზურ ოჯახთან. უნდა, არა, არა, ეს ჩემი გადასაწყვეტი არ იყო, ეს უნდა გადაეწყვეტა საპატრიარქოს. ჩემთვის მნიშვნელობა არ ჰქონდა რომელი იქნებოდა, თქვათ, კანდიდატი.
უნდა გაკეთებულიყო რეგენტთა საბჭო, უნდა დაბადებულიყო ალბათ ღვთისნებით იქნებოდა ასე, ბავშვი უნდა დაბადებულიყო, ის უნდა აღზრდილიყო მკაცრად ეკლესიის, აი ღია დგეუნებით, ახლა ძალიან საინტერესო ინფორმაცია, მე მგონი დამეთანხმები. უნდა აღზრდილიყო ეკლესიის წიახში, მას უნდა ცოდნოდა ქართული, აფხაზური და უსური ენები ბავშვობიდანვე. გარდა ამისა, მე მქონდა მეორე პროექტი საქართველოში მთის რეგიონების აღორძინებასთან დაკავშირებით, კონკრეტული პროგრამა. დღესაც აქვს ფორუმს ეს და მუშაობს და ალბათ უახლოეს დღეებში ჩვენ დავდებთ ამ პროგრამას. თუმცა ვთვლით, რომ მარტო ეს ფორუმის გასაკეთებელი არ არის და ჩვენ გავაკეთებთ მუდმივ მოქმედ სექციას, სადაც სპეციალისტებს მოვიწვევთ, ღია იქნება ესა. მესამე ეს იყო ქვემო ქართლში, სხვათა შორის პატრიარქმა რამოდენიმე თვის წინ გააკეთა ეს განცხადება. ქვემო ქართლში კიბუცების მაგვარი დასახლებების, ქართული დასახლებების შექმნა, რომელიც დემოგრაფიულ ვითარებასაც გამოასწორებდა, აქ ახალგაზრდების ჩასახლება უნდა მომხდარიყო მთელი საქართველოს კუთხეებიდან და სოფლის მეურნეობის პროდუქტების დეფიციტი არ უნდა ყოფილიყო. ახლა სააკაშვილი რო გვეუბნება, რომ ჩინელებმა შეგვიჭამეს კიტრი და პამიდორი, ასტრალში შეგვიჭამეს, როგორც რეზო შავიშვილი ამბობს, ხო? და მეოთხე პროგრამა ძალიან სერიოზული, ყველა ქართული რეგიონალურ ცენტრში, ანუ ზუგდიდში, ოზურგეთში, ბათუმში, ქუთაისში, გორში, თელავში, ახალციხეში, ბოლნისში, ამბროლაურში, მესტიაში, კიდე დამჩა მცხეთაში, უნდა გახსნილიყო ქალთათა ვაჟთა გიმნაზიები. ეს მეთოდი მე შემუშავებული მაქვს დიდი ხანია. ეს არის ინგლისური, ბრიტანული ტიპის და შვეიცარიული ტიპის სასწავლებლების მაგვარი. ეს არ უნდა ყოფილიყო ფასიანი, მაგრამ უნდა ყოფილიყო მთელი ქვეყნის მასშტაბით, უნდა ჩატარებულიყო ტესტირებები, ნიჭიერი ბავშვების შერჩევები და სრულ დაფინანსებაზე უნდა ყოფილიყო ბატონი ბადრისგან და სხვა მსურველებისგან, მეცენატებისგან, ვინც ამის სურვილს გამოიჩენდა. მე გარწმუნებთ, რომ ყოველწლიურად 2000 ღირსეული მოქალაქე გამოვიდოდა ამ გიმნაზიებიდან და დღეს საქართველოს, რაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის, ამაზე არავინ არ საუბრობს, საქართველოს არ აყავს ზნეობრივი ელიტა. იქ ბავშვები გაიზრდებოდნენ ქართულ წესჩვეულებებზე, ეს არ ნიშნავს, რომ უცხოური არ იქნებოდა იქა. იმ გიმნაზიებში ასწავლიდნენ როგორც დანტე ალიგიერს, ასევე ვაჟებ შაველას. ასე იქნებოდა ესა. ეს პროექტი მქონდა, ეს ოთხი პროექტი მქონდა, მე მინდოდა შემეთავაზებია ბატონი ბადრისთვის, მაგრამ ბატონმა ვალერი გელბახიანმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მე არ შევხვედროდი ბატონ ბადრი პატარკაცს. არ ვიცი, რატო აკეთებდა, როგორ აკეთებდა, რას აკეთებდა. ახლა მე მეუბნებოდა, რომ არცალია, ლონდონშია, ისრაელშია, სტუმრები ყავს. ახლა ბატონ ბადრის რას ეუბნებოდა ჩემზე, ეს მე არ ვიცი. არ ვიცი, ეს უნდა გითხოთ მას, რატო არ შვებოდა. ბატონო გუბაძე, დღეს ელისო კილაძე კიდევ აპირებს ერთი დოკუმენტის გამოქვეყნებას და ეს ეხება იგორ გიორგაძის ფინანსებს და ვისაფინანსებს ის საქართველოში. ამ ბოლო დროს გუშინაც პრაიმ ტაიმს ჰქონდა გამოქვეყნებული იგორ გიორგაძე და კახა კუკავას ურთიერთობა. რატომ გახდა იგორ გიორგაძე პოპულარული ფიგურა? იმიტომ ხომ არა, რომ რუსეთმა ვერ იპოვა დასაყრდენი ნინო ბურჯანაძეზე და ზურაბ ნოღაიძეზე? არ ვიცი, ახლა თქვენ თვითონ უნდა გასცეთ მაგას პასუხი. მე როგორ უნდა გაგცეთ იგორ გიორგაძის მაგივრად პასუხი? და მე თქვენი შეფასებასაც არ დავეთანხმები, რომ ეს ასე არის. ამიტომ განსხვავებულია ჩემი პასუხი თქვენი შეკითხვისგან. ვერ გაგცემთ პასუხს, არ ვიცი. ახლა იგორ გიორგაძე რატო გახდა პოპულარული? იმიტომ რომ ის დასახლებია, არ ვიცი, ეს რუსებს უნდა გითხოთ. თუ ეს ასეა, ეს უნდა გითხოთ ვლადიმერ პუტინს და ბატონ მედვედევს. მათ მაგივრად მე როგორ გაგცეთ პასუხი? იგორ გიორგაძე აცხადებს, რომ მას ეყოლება პოლიტიკური დასაყრდენი საქართველოში. თქვენი აზრით, ვინ არის ეს დასაყრდენი და საერთოდ როგორ აფასებთ მის გააქტიურებას? წარმოდგენა არ მაქვს, ვინ შეიძლება იყოს.
და იმ ადამიანებს რა შეფასებას მისცემთ, რომლებიც წავლენ ამ თანამშრომლებს? Модит, ასე ვთქვათ, რა დაველოდოთ იმ ადამიანებს, ვინც ამას იტყვიან ოფიციალურად, ახლა ხო, ну ახლა რამე ხوارდა იმალება რა. დაველოდოთ. Იმ პოლიტიკურ საყრდენებს დაველოდოთ, იმ პიროვნებებს დაველოდოთ, ვინც ამ განცხადებას გააკეთებს და მე დიდი სიამოვნებით მზათავარ კომენტარები გავაკეთებ. ბატონო გობას, დაუბრუნდების ფორუმზე გამოქვეყნებულ მაქტიურად განიხილება იმ ოპოზიციის რომელი გეგმა უკაცრავად? აი, წეგა რომელზეც საუბრობდნენ, ამბოხება. აა, ეს ქუთაისის აჯანყება. დიახ. აქ არ არის მარტო ქუთაისის აჯანყება, ეს საუბარია. ქუთაისის აღება უკაცრავად. ხო. განიხილება აქტიურად იმ ოპოზიციური ლიდერების მხრიდან, რომლებიც ხშირად სტუმრობენ მოსკოვს. ბატონო გობას, თქვენ ხართ ეროვნულ სახალხო კრებაში ნინო ბურჯანაძესთან ერთად, ისაც აქტიური მხარდამჭერია კრების. რამდენად გაქვთ ეს ინფორმაცია, ან რამდენად შესაძლებელია, რომ ნინო ბურჯანაძე ამბოხებას გეგმავდეს მოსკოვში ვიზიტების დროს? ისა, ჩემო კარგებო რა, შეიძლება ვიღაცას მოგწონდეს ნინო ბურჯანაძე, ვიღაცას არ მოგწონდეს. შეიძლება ლევან გაჩეჩილაძე ვინმეს მოწონდეს, ან არ მოწონდეს. და ასე შემდეგ, გუბასანიკიძე მოწონდეს, არ მოწონდეს. მაგრამ ერთ რამეზე შევთანხმდეთ რა. დაავანებოთ ამ ტრის ხატების და მოღალატეების და სერგო ორჯონიკიძეების ხატების შექმნას. ვინც მოსკოვში ჩადის, ყველა არის საქართველოს მოღალატე. არ ამგონი ახლა მე რომ ეს ასე იყოს რა. არ ამგონი ახლა დავანებოთ თავის ზნეობასაც თუ უზნეობასაც. არ ამგონია პრაგმატულად ვინმეს აწყობდეს ზემოჩამოთვლილი პოლიტიკოსებისგან ან მოქმედი პოლიტიკოსებისგან ვინმეს უნდოდეს საქართველოსი სისხლის ღრა. მე რატომღაც დიდი ეჭვი მაქვს რომ ხელისუფლებისკენ შეიძლება მოვიკითხოთ ასეთი ადამიანები, იმიტომ რომ სისხლის ღრას ეს ხელისუფლება არ ერიდება. ომი მოხდა რუსეთთან და სააკაშვილი დადარდიანებული მე არ მინახავს. 500 ბიჭი ჩააწვინა მიწაში. და არ ამგონია ეს ასე იყოს რა, რომ ნახევარზე მეტი საქართველო არის ერგო ორჯონიკიძე. მოღალატეები მართავენ ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ყოველთვის ნაც მოძრაობა მოღალატა ქვეყნის ინტერესებს. მე რომ მკითხოთ ასეა. ჩემი მოსაზრება, რა თქმა უნდა ეს სუბიექტური არის, იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის სრულყოფილებისკენ უნდა ისწრაფოდეს, მაგრამ როგორც ჩანს ვერაზროს ვერ მიაღწევს. მათ შორის მეც. და სუბიექტური ვარ, მაგრამ ასე მგონია, რომ მოღალატეები და ქვეყნის წრები უფრო ნაც მოძრაობაში არიან. აი ესე მგონია. ძალიან აქტიურობთ თქვენ. რაც მისასალმებელი. ანუ რუსეთის სასტიკი წინააღმდეგია საქართველოში მიხეილ სააკაშვილის გაპრემიერების. ეს მარტო რუსეთია წინააღმდეგი? მეგონი ამერიკელებს წინააღმდეგი არა. იცი თქვენ ამ შესახებ? ძალიან დიდი სააკაშვილის პირობა დაადებიეს, უფრო სწორად თავი დაარტყმევიეს. დიდი ინტერესით მოგისმენთ. რუსეთის პრემიერ-მინისტრი არ იქნება. სალას დაარტყმევიეს. კარგით, მაშინ ამაზეც გაგვეცით, საიდან პასუხი, საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? ანუ მომიტანა. რა შეიძლება მოიმოქმედოს რუსეთმა, რომ არ დაუშვას ქვეყანაში ქვეყნის პირველი პირი?